კითხვები ჩნდება ძალიან ბევრი ამ პროცესთან დაკავშირებით. მეგობრებო, მოგესალმებით, მე ვარ თამარი და ამ ბოლდერს დავიწყე ამ თემაზე საუბარი, დუალურ სულთან შეხვედრა, დუალური და ტყუპისულების შეხვედრა, პროცესი, რა პროცესი ეს და ასე შემდეგ. თუ ეხლა ხედავ პირველად, მაშინ გირჩევ ჩემ წინა ვიდეოებს გაეცნო და შემდეგ ამ ვიდეოზე გამოხვიდე და ამ ვიდეოზე გამომყვე, მაგრამ თუ კი გაინტერესებს, შეგიძლიათ დარჩე და წინა ვიდეოების გარეშე ამ ვიდეოს აზრი არ ექნება, უბრალოდ მე ჩემი აზრით რომ უყურო. ამიტომ ვფიქრობ, ადამიანი ერთ მოკლე დროში ვერ ჩაატევს ამ პროცესს, ამიტომ მე დავყავი ეს პროცესები და რა თქმა უნდა ვიდეო რო არ გაგრძელდეს, ამოსაწყენი არ გახდეს, ვეცდები რომ მოკლე დროში ჩავადიო დღევანდელი სათქმელი რაც მაქვს. Კითხვა იყო ასეთი, რომ თუ ვთქვათ შევხვდით დუალურ სულს, რა როგორ უნდა მოიქცეთ, რა უნდა გავაკეთოთ, ხო? და მინდა გიპასუხოთ ამ კითხვაზე. Როგორც წინა ვიდეოებში ვახსენე, დუალური სულის შეხვედრა არის სულის ტრანსფორმაციის უკვე პროცესი, როდესაც ზეციურ სამყარო უშვებს იმას, რომ შენ სულს სჭირდება ტრანსფორმაცია და შენ ამას მარტო ვერ ახერხებ, ამისათვის შენ უკვე გახვედრებენ დუალურ სულს. ანუ მარტო ვერ ახერხებ რაზე, რა მხრივით, შენმა სულმა უკვე გაიარა წინა მორბედი ყველა ის ტრანსფორმაცია, გაიზარდა იმაში, რას ვერ უნდა გაზრდილიყო და ახლა მას შემდეგი საფეხურები სჭირდება. სალამითია. შემდეგი საფეხურები სჭირდება იმისათვის, რომ გაიზარდოს. და ეს შემდეგი საფეხურები რა არის? შემდეგი საფეხურები არის ის, რომ სიღრმისეულად ჩავიდეთ ჩვენს თავში, ანუ გავერკვეთ ჩვენს თავში. ახლა ზოგს გონია ჩვენს თავში ჩასვლა რას ნიშნავს? ანუ ზოგი აზრი არ არის რას ნიშნავს საკუთარ თავში და გულში ჩასვლა. მოდი ამ პროცესებზე ვისაუბროთ დღეს. Როდესაც ჩვენ მაგალითად დავიწყებთ საკუთარ თავში ჩასვლას, რა ხდება ამ დროს? აი მაგალითად ყველაფერი რაც ის უნდა თქვა, ქრისტეს უკვე ნათქვამი აქვს და ქრისტეს სახელით ასევე შემიძლია ვისაუბრო, იმიტომ რომ მას უკვე ნათქვამი აქვს და მოწოდებული აქვს ჩვენამდე ის ინფორმაციები, რაც მე ახლა უნდა ვისაუბრო და ამისათვის უბრალოდ განმარტება სჭირდება ამ ყველაფერს, რასაც ვერ გვიმარტავენ და არ გვიმარტავენ ჩვენ მღვდლების სამწუხაროდ და იმიტომ რომ მათაც თვითონ არ გაუგიათ და ვერ გაუგიათ, სრულად ვერ ჩასულან ქრისტეს სიტყვები, ვერ გაუაზრებიათ და ამიტომ მე კი არ განმიკითხავ მათ, მე ვცდილობ რომ დავეხმარო მათ და ადამიანებს გავაგებინო ის, რასაც ისინი ვერ აგებინებენ და თავადაც ვერ გაუგიათ. ხა რა ხდება, რადგან ეს ქალვაჟის სიყვარულის თემა, მეგობრებო, ახლა ახალი არ არის, არც მე მომიგონია და ეს არის ოდიდგანვე, როდესაც ღმერთმა შექმნა ადამი და ევა და ისინი განიყვნენ, მე გამოდევნან სამოთხიდან, სწორედ ამაზეა საუბარი და თუ სხვა ახალი მე არაფერი არ მომიგონია, უბრალოდ მე ჩავწვი იმ მდგომარეობებს, იმ სამყაროებს, გავეცანი იმ სამყაროებს, რა სამყაროებზეც დღეს ვეღარ გვაქვს საუბარი და აღარ გვაქვს, იმიტომ რომ ბოროტმა ძალებმა ეცადნენ, რომ ეს ყველაფერი ჩვენი გონებიდან, მეხსიერებიდან ამოეშალათ, დაეკუწმაწებინათ, დაევიწყებინათ, რომ ჩვენ უკან ვეღარ შევსულიყავით სამოთხეში, ხო? ღმერთია, ხა ზოგს არ სურს, არც კი სურს სამოთხეში შესვლა. ეს კიდე სხვა თემა არის, ანუ სხვა თემა იმ მხრივ, რომ ვისაც არ სურს სამოთხეში უკან დაბრუნება, მისინება დარჩეს იქ სადაც არის. ანუ მე ახლა საუბრობ იმ ადამიანებისთვის, ვისაც სურს გასხივოსნება, ვისაც სურს უფალთან მიახლოვება და ვისაც სურს საკუთარ თავის გაცნობა და საკუთარ თავში ჩასვლა. მაშასადამე გამთლიანება მამაკაცური და ქალური და ვაჟური ენერგიების თავის თავში. ეს არ არის ისეთი, რომ მაინც მარტო ჩვენ ვართ, არც ვარსებობთ და მამაკაცი არ გვჭირდება, ან მამაკაცებს არ შეძლებათ ქალბატონები. არა, ეს არის ზრდის პროცესი და როდესაც ჩვენ ამ ზრდის პროცესში ვართ, ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ ერთი რამ. ეს ენერგიები, რომელიც არის მამაკაცური და ქალური ენერგია, შესაძლებელია ზუსტად ამ დუალურ პროცესში გაიცნობ, რომ შენში შეიძლება შემოვიდეს მამაკაცური ენერგია, რაღაცა იმუშაოს შენში, გაზარდა შენი სული და შემდეგ გავიდეს და ისევ დაგიბრუნდეს ქალური ენერგია, რომელიც ისევ მუშაობს და ასე შემდეგ. ხა რას ნიშნავს ქალური და მამაკაცური ენერგია? მოდი ამაზე ვისაუბროთ.
Calorii, energia, uproarii, ceasul, gulși, gulșul, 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 Rigi, rigi procesebi, sulis განვითარებისა, ეს არ ხდება ერთი დღეში და ორ დღეში, ეს ხდება ათასწლოვანი პროცესია და არ ვიცი როდის დაიწყო ეს ბოლო ჟამი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ მიუახლოვდებით უკვე ბოლო ჟამის ბოლო ჟამს. Და ეს პროცესი სულის განვითარების პროცესი მე ვეჭობ რომ ეს დაიწყო მე-11 საუკუნეში, მაგრამ ჯერ კიდევ განხილვის თემა არის და ამიტომ ვერ დავამტკიცებ რომ ჯერობით მე-11 საუკუნეში დაიწყო. Magram, tu ar trebui să vă asigurați că gasul este mașină de grație, procesul este aici, da, ce în rugorski tvarit, ce în vahlu de bit imdros, roca suli u koe, bolo dreshom gamu abhizleb, krise tau is mrceul tchom, a ese ti moment e bolo. Bolo dre, aris, erti dre, uite, arca a ta siceli, chom, ai bolo dris procesul, ar ce în am roasici smanzilze, rați gasula. Da, ეს ბოლო დღე, როდესაც ჩვენი სული ფრიზლდება, ანუ გინდა ეს მოცემული არის ლიტერატურის სახით, თუ მოყოლ ზღაპრების სახით, თუ რაიმე სხვა საინფორმაციო სიტყვიერი გადაცემის სახით, ეს ინფორმაციები ჩვენამდე მაინც მოვიდა, მეგობრებო, იმიტომ რომ არ არსებობს ჭეშმარიტება დაიკარგოს. ჭეშმარიტება ვერ დაიკარგება, იმიტომ რომ ჭეშმარიტებას აქვს უმაღლესი ძალა, რა ჭეშმარიტებამ შექმნა ეს ყველაფერი და შექმნა ჩვენ, ხო? Da, calvajuri energie, biromelis, șens, sus, arax, da, balansebuli, șens, tau și mașini, arax, naboni, centraluri, certili, romelis, are soret, centraluri, certili, rasațamux, criste, roțai, ghitrebi, în masmoța pebi, sadari, suli, sadim, opeba, suli, adamia și criste, apasuhov să se trames, isim, opeba, aragul și aragoneba și aramet, mat șoris. Da, სწორედ calvajuri, ზრდის პროცესი არის, აი ესეთი პროცესი, გულსა და გონებას შორის მოგზაურობა, სადაც არის ცენტრალური წერტილი. Გულსა და გონებას შორის მოგზაურობა იმიტომ ხდება, მეგობრებო, რომ ჩვენ ადამიანები იმდენად დაზიანებული, დაპროგრამებული ვართ, რომ ზოგიერთი არის მხოლოდ გულში და ვერ არის გონში, ანუ ვერ აკავშირებს გონსა და გულს ერთმანეთს, რაც იყო ძირითადად დავალება ქრისტეს ჩვენ დამი, რომ ეს გაგვეცნობიერებინა და გაგვეკეთებინა ის, რომ გვემოგზაურა გულსა და გონებას შორის, ანუ ჩვენ იქ ცენტრალურ წერტილში ყოფილიყავით და არა მხოლოდ გულში ან მხოლოდ გონებაში. Da, სულის მონაკვეთი, როდესაც აი ამ პროცესს გადის, სწორედ მას ასწავლიან აი ამ პროცესს რა არის, რა არის ცხოვრება, ხო? Მაგალითად არის ესეთი რამ, აი შენ დადიოდი ჩვეულებრივად დილით, დგებოდი, მიდიოდი გზაზე, ხვდებოდა ავტობუსი, ჩდებოდი ამ ავტობუსში, მიდიოდი დანიშნულ წერტილამდე, იქ გასრულებდი შენ საქმეს და მოდიოდი უკან და ესე მიდიოდა მთელი ცხოვრება. Ერთ დღესაც ადექი გაიღვიძე და აღმოჩინე რომ შენ სანამ ავტობუსამდე მიხვედი, აქ ესეთი ლამაზი ხე არის დგას, ესეთი ლამაზი მცენარეც დგას იმის გვერდზე. Აქამდე ამას ვერ ხედავდი და ფიქრობ, ნუ რა ხდება ეს, აქამდე არ დავდიოდი ამ გზაზე, თუ რა ხდება, ხომ? Ეხლა ეს გადატანით მნიშვნელობით ვახსენე, მეგობრებო, და არა ისეთი, რომ აი სულიერ მდგომარეობაში ზუსტად ისეთია, გაიღვიძებ და უცბად აღმოაჩინო შენ სხვა ნიჭები გაქვს. Da, ფიქრობ, როგორ ეხლა შემეძინა მე ეს ნიჭები, აქამდე არ მქონდა. Დიახ, ეხლა შეგეძინა ეს ნიჭები, იმიტომ რომ თვალი ეხლა აგეხილა, მეგობრებო, და სწორედ ამაზეა ქრისტეს საუბარი. ვისაც თვალი აქვს, დაინახავს და ვისაც ყური აქვს, მოისმენს. Ეხლა, როდესაც ადამიანი ტელევიზორს უყურებს, ხო, ნუ რაღაცა ინფორმაციის წყაროს უყურებს, იმას იგებს, რაც თვითონ შეუძლია მის სულიერ მდგომარეობას შეუძლია რომ გაიგოს, მაგრამ იმის იქით რა არის, ვეღარ იგებს. Და ზოგიერთი ადამიანი ისმენს იმას, რაც არ ითქმის, მაგრამ ითქმის იმ დროს, როცა ამ ინფორმაციას იღებს, ხო? ეხლა, როდესაც ჩვენ აი თუნდაც ავიღოთ სიყვარული, ხო? სიტყვა სიყვარული. Სიტყვა სიყვარულში არის რა? როდესაც შენ ეუბნები სხვას პიროვნებას, რომ მიყვარხარ.
ნახეთ, ჩვეულებრივი ადამიანი იგებს მხოლოდ ერთ სიტყვას, მიყვარხარ. დაკვირვებული ადამიანი და გამოფხიზლებული ადამიანი, რომელიც გამოფხიზლების პროცესში, ანუ მეოთხე განზომილებას გადის, იგებს ამ სიტყვაში მიყვარხარ. ხომ? ანუ მიხვდით, ხომ? ის იგებს ამ სიტყვაში არის ვარ და ხარაც. ანუ ესე იგი რაღაც სამი ადამიანის პროცესი, ანუ სუნცირა ორი ადამიანის პროცესი აქ, ვარ და ხარ. ანუ თუ შენ სიტყვას ამბობ მიყვარხარ, აქ უნდა იყოს სუნცირე ორი ადამიანი მაინც, ხო? იმიტომ რომ როდესაც შენ ლაზარეს გაეცნობი, ანუ ლაზარი არის ლასის არე, ანუ ჩვენი ენა, და ეს არის წყარო, რომლისგანაც მე მივიღე ძალიან ბევრი ინფორმაცია. როდესაც შენ იწખებ ლაზარეს, ანუ როდესაც შენში იწખებს ლაზარე გაცოცხლებას, შენ აქ უკვე მესამე თვალის გეხსნება და ყველანაირ ინფორმაციას აკავშირებ ერთმანეთთან და აღარ გჭირდება ბევრი წაკითხვა, არამედ შენ უკვე შენ გულში იწખებ მოგზაურობას, შენს გულიდან მოგაქვს შენი მთელი ინფორმაციები და რაც პრინციპში ქრისტე ამას გვეუბნებოდა, რომ ჩადი შენს გულში, ისწავლე, გულში არის ყველა ინფორმაცია, რატომღაც დღეს თმები არ მომწონს, მაგრამ არა უშავს, აი ესე იყოს. ხო, ხო და ნახე, მიყვარხარ. ეხა უკვე ვარ და ხარ კი, მაგრამ ეს მიყ რას ნიშნავს? მიყ. ხო, მიყ. მიყურე, მიყავი, მიყ. მანუ ინი ყანი, ხო? მანუ ინი ყანი, იმიტომ რომ დავმარცხოთ. მ არის მან, ჩვენ ვიცით წინა ასომთავრულში, მან, ი არის ინი და ყ არის ყან. ყანა ვიცით რაც არის, რისთვისაც დგას, ხო? ანუ რაზეც არის, აი ყანაში რა იგულისხმება, მთლიანად ყანაში იგულისხმება მთელი კაცობრიობა. ინში ჯერჯერობით არ ვიცი რა იგულისხმება, მაგრამ ინი და იანი არსებობს და ამასთან შეგვიძლია დავაკავშიროთ, რომ ამ ენერგიასთან კავშირდება უფრო ინთან, ინ ენერგიასთან, რომელიც დაღმავალია და მიწიერებისკენ მიდის, ანუ მესამე განზომილებისკენ, და მანუ არის, იცით, მანუ რაც არის, მანუ არის ღმერთის არსის აღნიშნელი და ჩვენ შეგვიძლია ასევე ამ სიტყვაში ათასგვარი ინფორმაცია ამოვიკითხოთ. მანუ ინი ყანი ვარ ხარ. ანუ ეხლა თქვენ შეგიძლიათ დააკავშიროთ თქვენი შინაგანი, რას მოგცემთ აქედან და ასე იგვიძებს სული, მეგობრებო. ეს აღარ არის უკვე სამგანზომილებიანი, არამედ ეს არის უკვე ოთხგანზომილებიანი, რომელიც კარგავს ყოველგვარ იმ თავის ჩარჩოებს, რაც იყო აქამდე, რომ ვიყავით ერთ ჩარჩოში მოქცეული, რომ ჩვენ უნდა გაგვეგო მხოლოდ ეს, არამედ უნდა გაგვეგო, რომ დრო არსებობს თურმე მზის ამოსვლიდან მზის ჩასვლამდე და სული ასნობიერებს რას, რომ დრო არსებობს უამრავი და დრო საერთოდ არ არსებობს ღვთიური გაგებით და დრო რომ არის ის, რომ არის ციკლები, არის განვითარება, დრო რას წარმოადგენს? დრო, ხომ? დრო არის ის, სწორედ ის დრო, რომელ დროშიც შენ ვითარდები და თუ კი შენ ვითარდები დაბადებიდან 21 წლამდე ერთი და იგივე დონეზე გახარ, ესე იგი შენი დრო გაჩერებულია, ხომ? და თუ კი შენ დაბადებიდან 21 წლამდე 1000 გვარ რაღაცას მიაღწია და შენ იმასაკოვან ხალხს გადაუსწრე, რომლებიც უკვე 100 წლის არიან, მაშინ შენი დრო არის ვრცელი, შენი დრო არის უკვე ღვთიურთან ახლოს, იმიტომ რომ ღმერთი ყველაფერშია, მეგობრებო. ღმერთს რომ დრო ქონდეს, ყველაფერში ვერ იქნებოდა. ანუ ღმერთს დრო არ გააჩნია, იმიტომ რომ ყველგან და ყველაფერშია. ეხლა რა პროცესია გითხარით უკვე, როდესაც დუალური სამყარო, ანუ დუალური სული შენ გადაგეყრება, ანუ შენ უკვე თვალი აგეხილება, რომ მარტო მე კი არ დავდივარ ამ დედამიწაზე, თურმე არსებობს კიდე ერთი მე. და როდესაც ეს კიდევ ერთი მე შენში იმ პროცესებს აღწერს, რომ აი ეხლა უყურეთ, როდესაც შენ გააცნობიერებს, რომ კიდევ ერთი მე არსებობს, ესე იგი ისიც აცნობიერებს, რომ კიდევ ერთი მე არსებობს. აქედან გამომდინარე, ორივე სული ხართ ერთი, ანუ ორივე სული ერთი კი არ ხართ, ჩვენ საერთო ჯამში ყველა ერთნი ვართ. მაგრამ განსხვავება იმაში, რომ ვინ აცნობიერებს ამას და ვინ არა. დუალური სულები აცნობიერებენ, რომ მე და შენ ერთნი ვართ, ხვდები? სინამდვილეში დუალური სულის შემდეგი ეტაპი იქნება ის განვითარება, რომ მე და შენ კი არა ვართ მარტო ერთი, მე და ყველაფერი ერთი ვართ, ანუ
ყველაფერი ერთია, ყველაფერი ერთშია. ხდებით? ანუ ნულშია ყველაფერი, ანუ საერთო წრეში არის ყველაფერი და თუ კი შენ სულ, ანუ სული განიღმრთობა, ქრისტე რას გეუბნება, ბოლო ჟამს არ იქნებიან ცოლები და ქმრები, ხომ? რატო, ან რატო რა აღარ იქნება ქორწინება თუ რა? Agar იქნებიან ერთად კაცები და ქალები თუ რა რატო იძახის ქრისტე ამას ვინმე დაფიქრებულა? Არ დაფიქრებულა. Გეტყვით რომ დღემდე არავინ არ დაფიქრებულა რას ნიშნავს ეს სიტყვები ქრისტესი რა და მე გეტყვით რომ როდესაც მე ამ სიტყვებს დავუფიქრდი მივხვდი რომ ბოლო ჟამს აღარ იქნებიან ცოლები და ქმრები იმიტომ რომ ბოლო ჟამს სული იქნება განხრთობილი და სული როდესაც არის განხრთობილი მას აღარ სჭირდება ცოლის მოყვანა და არც ქმრის ქმარზე გაყოლა ანუ სულები იქნებიან იმ დონეზე რომ ისინი თავის თავში იქნებიან უკვე იმდენა იმ ხელას იმახლესე რომ იმ ისინი აღარ იქნებიან ვნებაში. ეხლა უკვე რა ხდება სიტყვა ვნება იმას ვქნათ რა ქვია გავშიფროთ რას ნიშნავს სიტყვა ვნება. ვნება. ხო ვინება. ანუ ნახეთ თუ კი შენ ვიღაცას აბიხარ ხო და ან ვიღაცა შენ გაბია შენ ხარ ვნებაში ჯერ კიდევ დაცემულ მდგომარეობაში ხარ. Tu ki shen datsemul dgomarebashi khar jer kidev ganghrtobamde kide gasavleli kho gzebi ese iki da bolojams ar iknebian tsolebi da khrebi imetro bolojams suli gankurnebuli ikneba megobrebo suli rotsa gankurnebuli amas agar sjirdeba vinmes mobma an miebas vinme an masze iqos vinme mibmuli khdebit da akidan gamdinare vnebisgan gankurnebulia is tu ki vnebisgan gankurnebulia gadavdiort ukve upiroba siqvarulshi megobrebo da upiroba siqvaruli aris khtiuri siqvaruli rasats kvia mijnuroba ხვთიური სიყვარული უკვე აქ არ არის ის რომ მე მჭირდება რაღაცა აი მატერიალური სამყარო მე მჭირდება ვინმე ან რამე არამედ სული აცნობიერებს იმას რომ ჩვენ უკვდავი ვართ სული არის უკვდავი სადაც არ უნდა იყო ფიზიკურში თუ არაფიზიკურში შენ იმ ენერგეტიკაში ახლოს ხარ მასთან ხდებით იმიტომ ქრისტე არ მომკვდა რამე გორო ქრისტე იმაშია ვისშიც გაიღვიძე ანუ ვისშიც გაიღვიძებს ეს სული მასშია ქრისტე არსად არ წასულა იმიტომ რომ ამიტომ არის რომ ქრისტე შენ თუ არინებე არ გაიღვიძებს შენში, მაგრამ თუ კი შენ ინებე, შენში გაიღვიძებს ქრისტე და მოგაცვლის იმ ხელა ინფორმაციებს, რომ განხრთობამდე ცოტა გაგიკლდება რა. ყოველ შემთხვევაში ეს პროცესი, როდესაც უკვე სული, აი დუალური სულის მდგომარეობა, აი ამ მხრივ გაზრდის შენ თავს, რომ თუნდაც არავის არ მიება, არ ჩამოეკიდო, არ შეეუღლო, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ განთავისუფლდე იმ ჩარჩოებისგან და იმ რა ქვია მაგ პროგრამებისგან, რაც დღეს დაგვიპროგრამეს, დღემდე დაგვიპროგრამეს, 1000-წლოვანი 100000-წლოვანი პროცესია, მეგობრებო, არ გეგონოთ, რომ ჩვენ ვცხოვრობდით მარტო 15000 წელიანი სული იმ დღიდან, როცა შექმნა ღმერთმა ეს სამყარო. სიტყვა დაუსაბამო რომელსაც დასაბამი არ აქვს და რომელმაც შექმნა სიტყვა და რომელმაც შექმნა ყველაფერი და არ მას სახელიც კი არ აქვს მის შემდგომ სული არსებობს მეგობრებო და ჩვენ ვართ მათი ნაწილები და თუ კი შენ განწმენ სულ შენ იქნებით სულიწმინდის ნაწილი ანუ სულიწმინდა ხომ უკვდავია ხო და შენ იმისი ნაწილი გახდები და როდესაც შენ მისი ნაწილი გახდები შენში ინფორმაციის წყარო იღვიძებს ის რაც სულიწმინდის მეშვეობით ხალხმა დაწერა ყველაფერი ის ყველაფერი შენში აი აქ არის უკვე აღარ ჭირდება წაკითხვა ხვდებით ანუ სულიწმინდა წმინდის გარეში არაფერი არ ხდება და სულიწმინდის შეერთების დროს კი აღარაფერი აღარ ჭირდება ანუ მატერიალური სამყარო მესამე განზომილება სამგანზომილებიანი სამყარო აღარ ჭირდება შენ უკვე მიილთვი მეხუთე განზომილებისკენ. ქრისტეს განზომილება არის შვიდ განზომილება, მეშვიდე განზომილებაში. ანუ მეხუთე განზომილებაში თუ კი შენ მოახერხე ის რომ დრო და სივრცე დაამსხვრიო, ხო, გადაღლავო. დრო და სივრცე, მაშინ შენ ახლოს ხარ უკვე განხრთობისთვის. განხრთო, ანუ ქრისტეს ცნობიერებაში გადასვლისთვის. ქრისტეს ცნობიერებაში გადასული არის ყველა ის ადამიანი, რომელიც გამიჯნურდა. ყველა ის ადამიანი, რომელმაც გააცნობიერა თუ რას ნიშნავს მიჯნურობა და ამიტომ ემტროდნენ ამ წიგს ვეფხისტყაოსანს, რომ წვავდნენ და რას აღარ უშვებოდნენ, რომ არ გაიგო ეს ადამიანებს და შემდეგ როცა
უკვე ადამიანს ეს სულიერი მდგომარეობები იმდენად იმუშავეს, რომ დაუჩლუნგეს, შემდეგ დაუშვეს ეს წიგნი, იმიტომ რომ იფიქრეს, რომ ამას მაინც ვერ გაიგებენო და დაგუშვეს ეს წიგნი და დღემდე ყოველას უდევს თითქმის სახში როგორც ბიბლია. Თუმცა მინდა გითხრათ, რომ მართლა ესე არის, რომ თქვენ თუ ამ წიგს ამ თვალით წაიკითხავთ, აი გააცნობიერეთ ნესტანდ არეჯანი. თვითონ ეს ნესტანდ არეჯანი არის ცნობიერება. Დარიელი არის დრო. Ავთანდილი არის სულის კვეთება, რომელიც მეგობრობა არის. Და თუ კი თქვენ აი ამ ყველა და კიდევ იქ ჩამოთვლილი არის აი ამის მეშვეობით მეგობრებო, მე ახლა რო გითხრათ, თქვენ მაინც ვერ დაიმახსოვრებთ, თქვენში უნდა გაიღვიძოს ამ ინფორმაცია აი ამ სიტყვის მეშვეობით, ლაზარეს მეშვეობით თუ იმუშავებთ, ხომ? თქვენ გაიგებთ ყველა ინფორმაციის წყაროს, თქვენ ყველა სიტყვას კოდს უპოვით, ანუ ყველა სიტყვაში რა კოდი იმალება, იმას იპოვით და იმ თვალით დაიწყებთ ხედვას, კითხვასაც იმ თვალით დაიწყებთ. მაგალითად, თუ კი თქვენ წაიკითხავთ ვეფხის ტყავასანს, თქვენ მიხვდებით, რომ ეს ყველა პერსონაჟი ერთ ადამიანში მოგზაურობს, ანუ შენი შინაგანი მდგომარეობების აღწერა არის, ეს ყველა პერსონაჟი ხარ შენ. Da, შენ თუ მიხვდები იმას თუ რას ნიშნავს ეს, მაშინ შენ ხარ იმ გზაზე, გახარ იმ გზაზე, რომ მეხუთე განზომილებას შეუერთდე. Შენ თუ დაი ამ წიგს წაიკითხავ ისე, როგორც სიყვარულის ისტორია, რაღაც ბიჭქალი უყვარდა, კაცკა, რაღაცა იქ ჯომობდნენ, ამ აქ ვერაფერს ვერ გაიგებ იმას, რასაც ბავშვები იგებენ ხოლმე ბზღაპრებს რო უკითხავთ მას. მაგ ჭრილში და თუ კი წაიკითხავთ, რომ აი ეს ომი, რაც მთელი ეს ისტორია, რაც კი რასაც ყובה ვეფხის ტყავასანი შენში ხდება თურმე, მაშინ მიხვდები, რომ აი ეს პერსონაჟები, რომლებიც დახასიათებულები არიან შენ სულიერ მდგომარეობის სხვადასხვა ეტაპებს ასახავს. ხო, ეხლა ქალბაჟური სიყვარულის მამაკაცისა და ქალის ეს ზრდა როგორ არის, ანუ დუალურს შეხვდით და თქვენ ხართ ემოციური. აი მაგალითად ქალბატონები არიან ძირითადად ემოციურები, შეუყვარდებათ. მამაკაცი უფრო სხვა რამეებზე ფიქრობს, მატერიალურზე, იქ იმაზე, როგორც არის ეს, ხო? Da, ამ დროს რა ხდება, ნახე? Სამყარო უგზავნის სანამ ეს ქალბატონი თავის ემოციებშია და მამაკაცის მიმართ აქვს გრძნობა. Სამყარო აძლევს ამ ქალბატონს იმ დავალებას, რომ შენ მაგ გრძნობით ვერაფერს ვერ გააღწევ, იმიტომ რომ ის შენთან არასდროს არ მოვა ახლოს, იმიტომ რომ შენ იქნები ყოველთვის შორს მისგან, რადგან შენ არ გაქვს გაცნობიერებული, რომ გულიდან ახვიდე გონებაში, ანუ მეოთხე შაკრიდან ახვიდე მეექვსე შაკრაში. მეექვსე, მეშვიდე ჩაკრაში, ანუ მეშვიდე ჩაკრა აქ არის, უკვე გასხივოსნდები, ხომ? მაგრამ მოდი ვთქვათ ესე, რომ შენ გევალება, რომ ამ დედრული ენერგიიდან ახვიდე მამაკაცურ ენერგიაში და ლოგიკურად დაიწყო აზროვნება. გააცნობიერო, რატო რა ხდება, რატომ არ, ნუ ვიცი რომ იმასაც გრძნობა აქვს, მეც გრძნობა მაქვს, მაგრამ რატომ არ ხდება ჩვენი შეერთება, ხომ? არაფერი არ გუშლის ხელს, ვთქვათ, ხო? ჩვენ გონია რომ არაფერი არ გუშლის ხელს, მაგრამ სინამდვილეში ჩვენი თავი გუშლის ხელს. ზეციური ძალები გვეუბნებიან რომ გაიზარდე. ადი ამ ჩაკრებიდან, მაღალ ჩაკრებში. და როგორც კი მოახერხებ შენ აი ამ მაღალ ჩაკრებში ასვლა, შენ ენერგეტიკულ ველს უჭრი იმ ადამიანს, რომელიც იყო მხოლოდ მაღალ ჩაკრაში. არავის. მხოლოდ მაღალ ჩაკრაში და მხოლოდ ლოგიკურად აზროვნებდა. და მას უკვე ეწება ლომკაში ჩდება, ეს ლომკაში ჩითება, რა ვიცი როგორ უნდა თქვა, არის ზუსტად ლომკა ეწება ერთი სიტყვით და ფიქრობს რომ კი, მაგრამ მომდიოდა ეს ენერგია, ნახე რამდენიმე შემაძლებინა, რაღაც კარგად ვიყავი, ეხლა რა ხდება? Რა ხდება და ის ხდება რომ ქალბატონმა დაიწყო უკვე იმის თავის თავზე მუშაობა და ავიდა ლოგიკაში გადავიდა, ნუ გაზროვნება დაიწყო. Და ახლა უკვე მამაკაც ეწება სწორედ ის მდგომარეობა, რომ მას უჩდება გრძნობები, ანუ ჩადის მეოთხე ჩაკრაში, ანუ გულის არეში ჩადის, ის ეცნობა თავის გულს, ის ეცნობა თავის გრძნობებს და სულ ავიწყდება ეს ლოგიკურობა, საწავიდა ლოგიკურობა, ფიქრობს, ხო, რა მომდის? ღამეები აღარ ძინავს, ვეღარ ვიძინებ, ვეღარ ჭამ, რაღაცა ხდება ჩემს თავს, ხო? რასაც ეძახიან მერე იმას სიყვარულის, რას ეძახიან? ლიბესკუმა.
შეყვარებულობას ეძახიან. ხო, ეხლა რა ხდება? ამ მომენტში ეს ქალბატონი უკვე გრძნობს, რომ თავის ენერგიაშია, მისგან მოსდის ეს ენერგია, თავისი მისიაში ასრულა. წარმოიდგინეთ, რომ ეს შეძლო ამ ქალბატონმა, რომ გაიზარდა და თავის გაზრდით მასაც მისა ის დავალება, რაც უნდა მომხდარიყო. ანუ ჩადის გუმში. Mamacați romelis, acamde, sul tauși, ho, ha, șadi sucă gulși. Ho, da, rode să-ți gulși, șadis, mamacați, ik, moi, unis, ho, la persichi, sau lis, da, șendec, mihute, paromesi, argamova, anu, me, martalia, cțoma, machim, cabătonis, mi mart, magram, unda vista lo isrom, marto gznobit araperi, argamova da ese xteba qolaperi ra. Imden samogakekineben sheni guridan da sheni twinidan rom sanam ar gapovnineben im adgils, rasats Khriste gvasstavlis, ipove is momenti, romelis aris gumsa da gonebas shoriso da soret amas gapovnineben, imito rom bolo jamshi vart rogors gitkharit. Ekha tsavi gitkhav, bavshebi ki arigeben ase ukhsnia, kho, egria, ase ukhsnia kholme. Bavshebs upro meti energiisa akt fantazis unari akt vidve chven da ragats ukhsnit mere sisuleles da bavshebits bavshebs vaziyanebt amit khdebit an bavshebs kitkhet khome she rogor gaige ekhla ragatsa tsavi kit she rogor gaige aba mere megetqi chemas es jobia სამწუხაროდ თავად პედაგოგები არ ხსნიან ვეფხისტყაოსანი. თავად პედაგოგებმა გაიგონ ნეტაჯერ ვეფხისტყაოსანი. სწორედ და ძალიან გონება გახსნით ბავშვებს იმის უფლებასაც არაძლებენ, რომ როგორც გაიგეს ისე ახსნან. ხო, აი ეს ყველაზე ცუდი, რომ რაღაც აი ჩარჩოში ვართ მოქცეული. ესე უნდა ახსნათ, ესე ახსნეს, ესე დაგვიწერეს და ჩვენც ესე უნდა ვასწავლოთ და იმათმაც ესე უნდა გაიგონ. Ara, ara მეგობრებო, ყველაფერი, ყველაფერი უნდა დაიმსხვრეს. Აბსოლუტურად, აქამდე მოსული ყველა პროგრამა და ყველა ჩარჩო უნდა დაიმსხვრეს, რომ ჩვენ გავარღვიოთ მესამე განზომილება და გადავიდეთ მეხუთე განზომილებაში, მეოთხე განზომილების გავლით. Მეოთხე განზომილება სწორედ ეს არის, რომ პროცესი. Დღეს განსაკუთრებულად კარგი ლაიფი გაქვს თამარ, უფრო სწორედ საუკეთესო დღეს შენი პირით სული წმინდა გვესაუბრება. Tia, matlopa. Ghmertva knas. Ხო, ნუ ეხლა რა არის, იცით, აი ხომ გითხარით, რომ ჩემ სულს სჭირდებოდა ტრანსფორმაცია, მე უნდა გამხდარიყავი დამოუკიდებელი პატრიარქისგან, რომ დამეწყო ჩემი ენით საუბარი, ანუ გამოსულიყო ალბათ ის სათქმელი, რაც უნდა გამოვიდეს ჩემი პირიდან. ამიტომ ჯერ მიმაგზავნა პატრიარქთან, მთელი რიგი პროცესები იყო იქ ჩემს სულიერ მდგომარეობაში. Გამარკვია და ეხლა უკვე დამაწყებინა საუბარი. Მე ვფიქრობ, მე ვთვლია ესე და ამიტომ მეგობრებო, როდესაც ჩვენ ვართ ადამიანს უყურებთ რაღაცა პროცესშია, მას ხელი არ უნდა შევუშალოთ ჩვენი რაღაც გამოხტომებით და ასე შემდეგ. Უბრალოდ უნდა დავინახოთ, რომ ის არის პროცესში, მივიღოთ ისე როგორც არის და ჩვენ დავინახავთ ამ ადამიანს რა ტრანსფორმაცია მოხდება და რა ტრანსფორმაციას გაივლის ის ადამიანი. Ну ეხლა რა ხელი შეშლა იმას ქვია, რომ დამესივნენ და შე როგორ იძახი პატრიარქზე ესე და ისე. Ну როგორც საუბრობდი, ისე სჭირდებოდა ჩემ სულს, ანუ საერთო სულს. Ხო, ეხლა რაც შეიძლება იმას, რომ რამდენი წუთი გავიდა მეგობრებო, არ ვიცი, მაგრამ ლაიფი რო არ გამიგრძელდეს, შემდეგ ეტაპზე მე ვისაუბრებ დუალური სულის ეს პროცესი გუგო თქვით და კიდე უფრო დეტალურად შემიძლია რომ ვისაუბრო აი ამ პროცესებში საკუთარ თავში რა პროცესებია და მინდა გითხრათ რომ აი ერთ-ერთმა თხოვა რომ მე თქვა და მე სწავლებინა ამ ადამიანებისთვის როგორ უნდა მოიქცნენ როდესაც ისინი შეხვდებიან დუალურ სულს მოდი აქვე ვიტყვი მე ამას ვერ გასწავლეთ თქვენ, იმიტომ რომ მე თუ ეს თქვენ გასწავლეთ, არასწორი იქნება ჩემგან, იმიტომ რომ ყველა ადამიანს თავისი პროცესი აქვს, ანუ დუალური სულის პროცესი, შეხვედრის პროცესი, ეს იმდენად დასაკვირვებელი თემა არის, რომ ყველა ადამიანი თავის გულში უნდა ჩავიდეს, ხომ? ყველა ადამიანს, რამდენი ადამიანს არსებობს, იმდენი აზრი არსებობს, ამიტომ ერთი ადამიანი მე ვერ მოგცემთ მიმართულებას, რასაც თქვენი გული მოგცემთ. ამიტომ მე შემიძლია მხოლოდ ერთი რამ მინიშნება მოგცეთ და გასწავლოთ, რომ თქვენს გულში ჩახვიდეთ. აი მაგალითად, ნუ იფიქრებთ მესამე განზომილებიდან სამყაროზე, დროს ნუ გაუსწრებთ. Როდესაც მოხდება ის მომენტი, როდესაც შენ შეხვდები დუალურ სულს, იმ მომენტში უნდა შენს გულს კითხო, აი რისი თქმა გინდა,
Raske ubne, braunde gamovides shenidan. Ხდები მე რომ ეხლა გითხრათ და დაგაპროგრამოთ, იგივე შეცდომა იქნება, რაც დღემდე ჩვენ გაგვიკეთეს, იმიტომ რომ ჩვენ დაგვაპროგრამეს, ესე და ესე უნდა ქნა, ესე და ესე უნდა ჩაიცვა, ესე და ესე უნდა ილაპარაკო, ესე და ესე უნდა დაივარცხონ თმები, ესე და ესე უნდა. Ну, ყველაფერი პროგრამა არის. ყველაფერი პროგრამა არის. Liquidi dogma, ამიტომ დავარქვი ჩემს YouTube კანალს. Liquidi dogma არის, სწორედ დაამსხვრიო აქამდე ნასწავლი, რაც ჰქონდა და ახალი შექმნა. Da, შემოქმედებითი პროცესი არის ღვთიური პროცესი, რაც ვიცით. Ღმერთმა შექმნა ეს სამყარო და იცით რა კი არა გვიკრძალა, რომ ჩვენ შევქმნათ, არამედ გვითხრა, შენ გახდი ჩემნაირი. Ანუ ღმერთმა გვითხრა, გახდი შემოქმედებითი. Da, tu ki ჩვენ შემოქმედებითი არ ვართ და გვეშინია შემოქმედების, მაშინ ჩვენში კიდე შიშის პროგრამა მუშაობს და ეს უკვე არ არის ღვთიური. Მოდი, დავასრულოთ დღეს ეს ლაივი. Da, să rom დავასრულოთ, მინდა გთხოვოთ რა, ამ თემაზე ახლა რაზეც მე ვსაუბრობ, ამას ებრძვის მთელი 1000-წლოვანი, 10000-წლოვანი ბოროტი ძალები. Ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ თქვენ ეს ვიდეო გაუზიაროთ ყველას, რომ მივიდეს ყველას, იმიტომ ჩემს ვიდეოებს არ აზიარებს Facebook-ი პირიქით, მიბლოკავს ისეთ კომენტარებს, როგორიც არის რა მართალი ხარ და რა კარგ რაღაცა ვსაუბრობ, ესეთი კომენტარები რატო უნდა დაბლოკო, თუ არ არის ბოროტი სული აქ ჩარეული, ხომ? Სული წმინდა არაფერს არ ბლოკავს პირიქით, ყველაფერს ხსნის და სინათლეზე გამოაქვს ყველაფერი. Ამიტომ თქვენ ასევე დაეხმარებით თქვენს თავს, თუ კი გააზიარებთ ვიდეოს, იმიტომ რომ ჩვენ ყველა სული ენერგეტიკები, რომელიც ჩვენს გარშემო, ჩვენს გვეხება. ესე არ არის, რომ ჩემი მეზობლის ენერგეტიკა მე არ მეხებოდ ეს. Თუ ჩემი მეზობლის ენერგეტიკა დაზიანებულია, ან ჩემი კოლეგის, ჩემიც ზიანდება. Ასე რომ შენ თუ გინდა შენი თავის განკურნება, ის უნდა განკურნო, თუ კი ის ვერ იკურნება თავისით, შენ უნდა დაეხმარო განკურნებაში. Და შენს განიკურნები. აქედან გამომდინარე, რასაც გასცემ შენია, ასევე ენერგეტიკას, რასაცა გასცემ შენია. Და არასწორი სწავლებაა, როცა ასწავლიან, როცა კურნა ფული უნდა აიღო, თორე ის დაგაზიანებს. Არა, მეგობრებო, ამაზე მე ვისაუბრებ მეორე თემაზე, მეორე ლაივში, სხვა ლაივში ვისაუბრებ თუ რას ნიშნავს უპირობო სიყვარული. Და უპირობო სიყვარული არ გაზიანებს, მეგობრებო, პირიქით. Ძალას გაძლევს და კურნავს უპირობო სიყვარული. უპირობო სიყვარულია ისიც, როდესაც შენ უსასყიდლოდ გასცემ. Da, tu ki geshinia amis, es ukve dazianebuli sulia da dazianebuli sulis natsilia, rom geshinia usasqitlot ar gasce. Tsavedi megobrebo gisurobt protsesshi garkovas, kitkhvebi momtseret piratshi, tu ak ar gindat momtserot kitkhvebi piratshi momtseret da am kitkhvebze visaubreb mere მომცემთ მიმართულებას, რაზე გინდათ რომ მოისმინოთ, რა გინდათ რომ მოისმინოთ, იმიტომ რომ მე იმხელა ინფორმაციები მაქვს, რომ საიდან დავიწყო არ ვიცი ხოლმე და თქვენ მომცემთ მიმართულებას, მე ის რომ გელაპარაკოთ ერთბაშოთ, რაც ჩემ თავში არის, ცოტა გადაგვტვირთავთ და გადაგვწვავთ. Ასე რომ გემშვიდობებით.